ישג איתכם זה. ჩვენ ძიფასა მეგობრებო ჟურნალისტი ნინო დათუკიშვილი მოგესალმები და წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმარს ჟოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის გენერალური დირექტორი ქალბატონი მარინე ჩიტაშვილი მოიწვიეთ დღეს სტუდიაში და მე მინდა მივესალმო მას ამჯერად თქვენთან ერთად მოგესალმებით ქალბატონ მარინე ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ დღეს აქ მობრძანებისთვის დიდი მადლობა მოწვევისათვის სანამ საუბარს დავიწყებ ჩვენს რადიოსმენელებს შევახსენე პირდაპირ ეთერის ტელეფონი ნომრებს მეგობრებო შეგიძლიათ დაგვირეკოთ, გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრებები ან დაგვისვათ შეკითხვები 240-91-92 ან 240-92-92 ეს გახლავთ ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონები, თქვენ რა თქმა უნდა იცით, მაგრამ მე მაინც შეგახსენებთ. დღეს იგი იმარჯვებს ვისაც ხელთუპყრია ის უძლეველი იარაღი, რომელსაც ცოდნას ეძახიან. ილია ჭავჭავაძე. მარინა, მინდა შევახსენო რადიოსმენელებს, თქვენც მოგახსენოთ, რომ 2-3 წელია ჩვენ უკვე აკვირდებით რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის წარმომადგენელი ჩვენთან სტუდიაში, ამ შემთხვევაში გენერალური დირექტორი და ამდენად უფრო მეტი ინფორმაცია მინდა მივაწოდოთ ჩვენს რადიოსმენელებს აი ამ წლებში ფონდის საქმიანობის შესახებ. რა თქმა უნდა, დღეს კონკურსებზეც ვისაუბრებთ, მიმდინარე კონკურსებია, გარდა ამისა პროექტებზეც, თუმცა მაინც აი იქნებ ბევრი რამ შეიცვალა მას შემდეგ, მაინც რაღაც გაფართოვდა უფრო საქმიანობის არეალი, ზოგადად ფონდის საქმიანობაზე ბოლო პერიოდში, ვთქვათ, რა დაემატა და ასე შემდეგ მიზნებზე ასე. მე ბატონო მოგახსენებთ, ესე იგი ფონდი ამ სახით არსებობს 2010 წლიდან, რეალურად ის ფუნქციონირებას იწყებს 2011 წლიდან. ეს არის გაერთიანებული ორი ფონდი. პირველი ფონდი იყო ეროვნული სამეცნიერო ფონდი, რომელსაც გამოეყო შოთა რუსთაველის სახელობის სამეცნიერო ფონდი ჰუმანიტარული და სოციალური მეცნიერებებისათვის. ამ ორმა ფონდმა იმუშავა 2010 წლამდე, ხოლო გამოცდილება მაჩვენა და ისედაც სამწუხაროდ ისიც უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ წირი რესურსების ქვეყანა ვართ და ამის გამო დიდი თანხები არ მედის მეცნიერებაში. ადმინისტრაციული ბლოკის შენახვას არ ქონდა პრინციპული მნიშვნელობა და ეს ორი ფონდი გაერთიანდა 2010 წელს და 2011 წლიდან დაიწყო მან ფუნქციონირება. მე ფონდის დირექტორი გავხდი 2016 წლის. ფონდის დირექტორი არის არჩევითი თანამდებობა, ის ირჩევა 4 წლის განმავლობაში და მხოლოდ ორი ვადით, ანუ ზედიზედ ორი ვადით შეიძლება იყოს ერთი და იგივე პირი ფონდის დირექტორი. კონკურსი გამოცხადდა, იმიტომ რომ წინა დირექტორმა დატოვა თანამდებობა და უმთავრდა ვადა და მან კონკურსი უნდა გამოცხადებულიყო ნებისმიერ შემთხვევაში. მე მივიღე კონკურსში მონაწილეობა და 2016 წლის სექტემბრიდან, გაცნობთ 2014 წლის სექტემბრიდან გავხდი ფონდის ხელმძღვანელი გენერალური დირექტორი. მე დამხვდა ფონდში საკმაოდ ბევრი საქმე გაკეთებული, მაგრამ ასევე დამხვდა ძალიან ბევრი პრობლემა, რომელიც იყო 78 გვერდზე გაწერილი აუდიტის შეფასების მიერ, რომელშიაც ძირითადი პრეტენზია, რაც იყო, ეს იყო პრეტენზია, რა ძირითადი ფორმულირება რაც იყო, ეს იყო გამჭვირვალობის და ობიექტურობის მექანიზმების დახვეწა ერთი და მეორე ფონდი იმ სახით, რა სახითაც იყო 2014 წელს და შესაძლოა ნაწილობრივ დღესაც ვაგრძელებთ, იმიტომ რომ ყველაფერი ორ წელიწადში ვერ გასწორდა, რომ ყოფილიყავით თანამედროვე სტანდარტების შესატყვისად სამეცნიერო ფონდი. ნუ მე ვხედავ, რომ რეფორმა ზოგადად არის მკინეული პროცესი, ხა ეს ფონდიც
რეფორმის შედეგია. Да, албат რაღაც დახვეწა, პერიოდულად ეზაჭიროება, რა თქმა უნდა. აუცილებლად, იმიტომ რომ მოდი ესე ვთქვათ, განვითარება არ არის, რომ პროცესი, რომელიც წდება სადმე, თუ განვითარება სადმე წდება, უკვე ეს დოგმატიკაში გადადის. ამიტომ მე ვთქვი, რომ პროცესი მუდმივად მიმდინარეობს და მას ყოველთვის ჭირდება ხელშეულება, მაგრამ ეს ხელშეულებაც უნდა ატარებდეს რაღაც რაციონალურ ხასიათს, ერთ სამ წელიწადზე მაინც უნდა უყურო რა გაკეთდა. მერე თქვა რომ ეს შეცდომა იყო შეცდომა და უკეთესი ვარიანტები არსებობს ასეთი. ასე რომ მე კარგად მესმის ჩვენი ბენეფიციარების, ანუ ისინი ვინც არიან გრანტის მიღებები, რომ ისინი ნაწილობრივ შეიძლება არიან კმაყოფილები, მაგრამ ბოლომდე ვერა. მე კვლავ უბრუნდები მონიტორინგის სისტემას, ანუ უკვე გაცემული გრანტების ანგარიშგების სისტემას. რეორგანიზაციის პროცესი, როგორც მოგახსენეთ, მიმდინარეობდა ორი ძირითადი მიმართულებით. ერთი, ფონდს უნდა განესაზღვრა რა არის მისი პრიორიტეტები საქმიანობის, და მეორე, უნდა ყოფილიყო ორგანიზაციული სტრუქტურა ისეთი, რომელიც ამ მისიას, მიზნებსა და ამოცანებს უკეთესად განახორციელებდა. ფონდს ყავდა სამეცნიერო საბჭო, რომლის ფუნქციაც იყო მიმდინარე კონკურსებში გრანტების შეფასებაზე საბოლოო გადაწყვეტილების მიღება, რაც სერიოზულ ინტერესთა კონფლიქტს იწვევდა, იმის გამო, რომ როდესაც ჩემოსული არ დაახლოებით 384, უბრალოდ როდესაც კონკურსში მონაწილეობას იღებს, რომ შემოსულია 700 პროექტი და კონკურსში მონაწილეობას იღებს 380 პროექტი, და ასეთ შემთხვევაში თქვენი სამეცნიერო საბჭო არის სულ რაღაც 17 კაციანი, სრულიად ბუნებრივად ჩდება ორი საკითხი. ერთი, სად არის ექსპერტიზა, როდესაც მე მეცნიერმა შემიძლია პრეტენზია წაუყენო, და მეორე, რაც თავარი, ეს არის ინტერესთა კონფლიქტი, რომლის კვალობაზეც სამეცნიერო საბჭო იღებდა გადაწყვეტილებას. განმარტოთ უფრო. ინტერესთა კონფლიქტი, საქართველო არის ძალიან პატარა ქვეყანა. ეს არ არის მარტო ჩვენი პრობლემა. მე მივხვდი ჩვენი მსმენელებისთვის. ეს არ არის მარტო ჩვენი პრობლემა, ეს არის ყველა პატარა ქვეყნის პრობლემა. შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან სახალისო იყო მოსმენა ავსტრიაში, მაგალითად იმის, რომ ავსტრია, შვეიცარიასა და გერმანიას აქვთ გაერთიანებული ექსპერტთა ბაზა, და ეს სამი ქვეყანა სარგებლობს ერთი და იგივე ექსპერტთა ბაზით, და ავსტრიაში მაგალითად ამბობენ, რომ ეს საშინელი ინტერესთა კონფლიქტი აქ, იმის გამო, რომ ძალიან ხშირია, როდესაც ადამიანები ერთმანეთს იცნობენ. რა შეესაბამება? მე დავწერე პროექტი, შემოვიტანე, იმისაც რომ მივიღო დაფინანსება, და იმისაც რომ შეაფასოს ჩემი პროექტი, ეგზავნება ექსპერტს. ექსპერტმა უნდა დაწეროს დასკვნა ამის შესახებ გარკვეული კრიტერიუმების მიხედვით. ახლა როცა სამეცნიერო პროექტზე ლაპარაკი იქ დაახლოებით იგივე სისტემის გამოყენება, რომ თქვენ სახელი და გვარი წაშალოთ, ეს არაფერს არ შველის, იმიტომ რომ იქ შესაძლებელია ელი აქვს თუ არა შრომები, რამდენი ხანია რაც ეწევა ამ მუშაობას და ამ შემდეგ. ანუ რეალურად ფასდება თქვენი როგორც მეცნიერის დამსახურება ამ დარგის მიხედვით. ამიტომ აქ ანონიმურობის დაცვა რეალურად არ ხდება იმ თვალსაზრისით, რომ მე შესაძლებელი რაღაცა საკუთარი სიმპათია, ანტიპათიები უნდა განსაზღვროს პროექტის ბედი, ამას ამბობ დაფინანსების ბედი. კი, რა თქმა უნდა, და ასეთ შემთხვევაში, როდესაც არის პატარა ქვეყანა, ასეთ შემთხვევაში ამისი ალბათობა ძალიან იზრდება. შესაბამისად, ფონდს ჰქონდა ესეთი ექსპერტთა ბაზა, რომელშიც გაერთიანებულები იყვნენ როგორც უცხოელები, ასევე ქართველები, და შემოსული პროექტები ეგზავნებოდათ ამ ექსპერტებს. თუმცა ექსპერტების შეფასება, უკან დაბრუნებული ექსპერტების შეფასებასთან დაკავშირებით, ხშირად იყო ხოლმე ჩივილი ადგილობრივი მეცნიერის მიერ, და მე ვერ ვიტყოდი, რომ ეს ჩივილი იყო ყოველთვის გაუმართლებელი. პირიქით, ხშირ შემთხვევაში ექსპერტების მიმართ წაყენებული პრეტენზიები იყო, ნუ მაგალითად, რომ კომენტარიდან ვერ გავიგეთ, რას გულისხმობს, რომ მაგალითად მე სხვა რაიმეს ვამბობდი ჩემს კვლევით მასში, რა ქვია, პროექტში, და აქ შეფასება არ არის. ანუ დიახ, და მეცნიერები სვამდნენ კითხვას, რაც სრულიად ლეგიტიმური იყო.
რა კრიტერიუმებით ხდება საქართველოსში, ასე ვთქვათ, ვიღაცის დასახელება ექსპერტად და ამ ექსპერტს თქვენ რატო უგზავნით ჩემს შრომას? აი ესეთი კრიტერიუმი ფონდს არ ქონდა და შესაბამისად ეს ეროვნული ბაზა თუ შეიძლება ასე ითქვას, ოღონდ ეროვნული ბაზა აბსოლუტურად არ გულისხმობს იმას, რომ მარტო ქართველები იქნებიან, იყო ჩამოსაყალიბებელი თავიდან უკვე ობიექტურ გაზომვად კრიტერიუმებზე დაყრდნობით. Რა დაუბრუნდეთ უკან, ესე იგი, მოსული ეს ექსპერტული შეფასებები მთელ რიგ კონკურსში, რის მიხედვითაც რანჟირება ხდებოდა პროექტების, მერე უნდა გასულიყო ზეპირი პრეზენტაციების სახით ფონდის სამეცნიერო საბჭოზე. პირველი ტიპის პრობლემებზე უკვე მოგახსენეთ. ახლა იწყებოდა მეორე ტიპის პრობლემა, რომელიც გულისხმობდა, რომ ჩემს დარგში თქვენ საბჭოში არ აქვთ არც ერთი ადამიანი, რომელიც არის კომპეტენტური და მე იმან როგორ უნდა შემაფასოს, რის გამოც მე მივიღე დაბალი ქულა და ასე შემდეგ. ეს შეხატაშორის არ არის ეს თლად მოკლებული. არა, არა, მე სულაც არ მინდა თქვა, რომ ეს აზრს მოკლებულია. მე უბრალოდ ვთვლი, მე აღწერ გარემოს, რომლის გადაკეთებაც დავიწყეთ. კი, ბატონო. იმიტომ რომ სამინისტროს განათლების და მეცნიერების სამინისტროს მხრიდან ერთმნიშვნელოვნად იყო ნათქვამი, რომ 2015 წლიდან, მე ხო მოგახსენეთ, რომ 2014 წლის სექტემბერში მივედი. სამინისტროს მხრიდან ერთმნიშვნელოვნად იყო ნათქვამი, რომ 2015 წლიდან მეცნიერებს სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტებში მყოფ ადამიანებს ეზრდებათ დაფინანსება. თქვენ გახსოვთ, რომ მათი ხელფასი, ნუ ყოველ შემთხვევაში თუ არ გახსოვთ, მინდა რომ როგორ არ მახსოვს ჩვენ აკადემიურ სივრცეში ამაზეც ვისაუბრეთ. კი. ხელფასი იყო, ნუ ძალიან დაბალი, მიზერული, ძალიან დაბალი და შესაბამისად ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც სახელმწიფო ამბობდა, რომ მე რაღაც ბაზისურ დაფინანსებას, ანუ ძირითად იმას, რასაც ხელფასი ქვია და პარალელურად ასე ვთქვათ, გარკვეული პროგრამულ დაფინანსებას ვაძლევ სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტებს და ხელფასების რაოდენობა გაიზარდა ძალიან სერიოზულად, გასამაგდა. ანუ ფონდს მოეხსნა დატვირთვა, რომ ის იყო ერთადერთი წყარო, რითიც მეცნიერ შეიძლება ქონოდა, როგორ გითხრათ, სახელფასო მინიმუმი მაინც გრანტის სახით. კი, გასამაგდა, მაგრამ თავიდან იყო ძალიან პატარა ხელფასი და ასე რომ საერთო ჯამში მაინც არ არის ხელფასი, თუმცა არა, ვერ დაგეთანხმებით, რომ არა, დიდი ხელფასი არ არის. ხო, მაგას ვამბობ. ნამდვილად ვამბობ. მაგრამ ეს მართაც კარგია, რომ გამოთავისუფლდა რაღაცა გარკვეული თანხა და ფონდს მიეცა საშუალება, რომ უფრო მეტი მნიშვნელოვანი, ვთქვათ, გრანტი გაეცა. ფონდს მიეცა საშუალება, რომ ფონდი ორიენტირებული ყოფილიყო მაღალი ხარისხის კვლევებს. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ პირველი და ცენტრალური მიზანი ფონდს გაუხდა მაღალი ხარისხის კვლევების დაფინანსება. მეორე, ფონდმა ჩაწერა თავის ახალ მისიაში, მიზანად, თუ შეიძლება ასე ითქვას, ეს არის ინტერნაციონალიზაცია და მესამე, ეს არის ახალგაზრდა მეცნიერთა მხარდაჭერა. ინტერნაციონალიზაცია მაგისტრანტების, დოქტორანტების, პოსტდოკების. მე როგორ გითხრათ, მე ვეკუთვნი იმ კატეგორიას ადამიანებისას, რომლებიც თვლიან, რომ ველოსიპედის გამოგონება არ არის საჭირო, ველოსიპედი დიდი ხნის მოგონილია და შესაბამისად უნდა გადახედო წინასწარ და შეისწავლო სხვა ქვეყნები და სხვა ფონდები რას აკეთებენ, რა არის ამ წუთა საერთაშორისო თანამედროვე ასე ვთქვათ განაწილება, რაზეა პრიორიტეტები გამოცხადებული და იმის დამეხედვით უნდა გავითვალისწინოთ ჩვენი ქვეყნის. კი ბატონო, მაგასაც მოგახსენებათ. ჩვენი ქვეყნის სპეციფიკა. კი, მაგასაც მოგახსენებთ აუცილებლად, მაგრამ მე მგონია, რომ ნებისმიერი ქვეყნის სპეციფიკა მაღალი ხარისხის სამეცნიერო კვლევების წარმოება. ამაში მე გულისხმე მიმართულებები, რომელიც სადაც არის კონკურსები გამოცხადებული. კი, მე მიმართულებებზე მოგახსენებთ ზუსტად. რა დაუბრუნდეთ ამ საკითხს, ჩვენ ერთი ძალიან ასე ვთქვათ, ერთჯერ კიდევ მეორებ, ჩვენ მოგვეხსნა სოციალური დახმარების ფუნქცია 2015 წლიდან. ჩვენ მოგვეხსნა ფუნქცია, უბრალოდ ჩვენ გაგვეხსნა ხელფეხი, რომ გამოგვეცხადებინა ჩვენი პრიორიტეტები, რომლებიც თავის მხრივ ცალკე მოითხოვს დახვეწას და ამაზე მოგახსენებთ უკვე დარგობრივ სპეციალობებზე.
და მესამე ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა გაგვეტარებინა რეორგანიზაცია და შეგვექმნა ფონდის სტრუქტურა ისეთი, რომელიც თავსებადია ყოველ შემთხვევისათვის ჩემთვის ყველა ცნობილ ფონდთან. და ეს იყო ესეთი რაღაცა, რომ ჩვენ ვთქვით, რომ ნამდვილად ვერასოდეს ვერ შევკრიბავთ სამეცნიერო საბჭოს, რომელთაც ფონდმა დაუდასტურა თავისი ძალიან დიდი პატივისცემა, იმიტომ რომ ისიც უნდა ვთქვათ, რომ ეს 15 ადამიანი აბსოლუტურად უსასყიდლოდ მუშაობდა და ძალიან ხშირ შემთხვევაში მათი ობიექტურობის კვალობაზე მიღებული ჰქონდა დაუმსახურებელი შენიშვნები და რისკი მაღალია და მოგეხსენებათ, ბევრი მასთან არ დაკავშირებული. ძალიან დიდი მადლობა, მადლობის სამინისტრომაც და ჩვენც, მადლობა ოფიციალურად ეს დავაფიქსირეთ და ასევე მათ ორგანიზაციებსაც გაუგზავნეთ ეს ჩვენის მხრიდან, ჩვენ მეტი არის გაკეთება. თუმცა დღეს ეს საბჭო და გავაუქმეთ სამეცნიერო საბჭო. მიზეზი ის არის. ახლა მოგახსენებთ რა გავაკეთეთ, იმიტომ რომ სამეცნიერო საბჭო გავაუქმეთ, მაგრამ შევქმნით საერთაშორისო სამეთვალყურეო საბჭო. საერთაშორისო სამეთვალყურეო საბჭოს აბსოლუტურად არანაირი შეხება არ აქვს შეფასებასთან. საერთაშორისო სამეთვალყურეო საბჭოში არ შედის არც ერთი ფონდის წარმომადგენელი. ჩვენ ვართ ანგარიშვალდებული ამ საერთაშორისო სამეთვალყურეო საბჭოსთან. ვაწვდით სრულ ინფორმაციას რა გავაკეთეთ. ისინი ისმენენ და ისინი განსაზღვრავენ ფონდის პოლიტიკას, სტრატეგიას და ამოწმებენ ფონდის პოლიტიკისა და სტრატეგიის მიხედვით განხორციელების გეგმა როგორია. ანუ ასეთ შემთხვევაში რა გავაკეთეთ, რომ მთლიანად გრანტების შეფასება გადავიტანეთ ექსპერტებზე. იმიტომ რომ თუ ექსპერტი წერს, რომ პროექტი კარგია, ეხლა მე მეტი რაღაში მჭირდება, სხვა ეს მეორე ფილტრი გავატარო და ასე შემდეგ, ხო? ეხლა დადგა საკითხი, რას უშვებით ამ ექსპერტებს, იმიტომ რომ ეს ექსპერტები საიდან მოვიყვანოთ ეს ექსპერტები და ასე შემდეგ. და ჩვენ შევთავაზეთ საერთაშორისო, მანამდე მოვიძიეთ მასალა და საერთაშორისო სამეთვალყურეო საბჭომაც ერთმნიშვნელოვნად გვითხრა, რომ თქვენ იმისათვის ეროვნული ბაზა გააკეთოთ, რომელიც იქნება გაზომვად კრიტერიუმებზე დაყრდნობით, რომელიც იქნება დისციპლინების მიხედვით, მაგალითად მაღალი რანგის ექსპერტებით დაკომპლექტებული და ასე შემდეგ. ორი რამე გაქვთ: პირველი, ეს ხალხი უნდა მოიძიოთ და მეორე უნდა გადაწყვიტოთ თქვენ ამას ჰონორარით გააკეთებთ, ანუ თქვენ ბიუჯეტში იქნება მათთვის ჰონორარი თუ არ იქნება. უნდა გითხრათ, რომ ჰონორარის საკითხი ყველაზე უფრო მარტივია, იმიტომ რომ ეს არ არის დიდი ჰონორარი, ეს არის ნებისმიერი ფონდისათვის წმინდა სიმბოლურად გადახდილი თანხა ერთ პროექტზე. ეს არის პრესტიჟი, როდესაც ესა თუ ის მაღალი რანგის მეცნიერი არის შენთან და ეს უბრალოდ მისთვისაც. ეს ორმხრივი ხო არ არის ეს პრესტიჟი? ორმხრივი პრესტიჟი. მეორე მხრივ, ალბათ მე მგონი, ალბათ ექსპერტებსაც ეთვლება. აა, ექსპერტებსაც ეთვლებათ მუშაობაში, იმიტომ რომ ანუ სასარგებლოა მათთვისაც ამ აგულის. ქართულ ექსპერტებს არ ეთვლებათ არაფერი ქართულ უნივერსიტეტების მიერ, თორე თქვენ რო მუშაობთ რომელიმე ფონდის, სამეცნიერო ფონდის ექსპერტად, თქვენ თქვენ CV-ში იწერთ, როგორც მიღწევას, იმიტომ რომ რომელიღაცა ფონდი თქვენ გეძახით ექსპერტად, ხო? იმიტომ რომ გამიკვირდა თქვენ ძანეთ, რომ სიმბოლურია ეს თანხა და ალბათ რაღაცა შესაბამისი სარგებელი რაღაც უნდა ქონოდა, ხო? აბსოლუტურად, იმიტომ რომ მაქსიმალური თანხა, რომელიც შეიძლება თქვენ ასე ექსპერტ შესთავაზოთ, არ აღემატება 150 ევროს. გასაგები, ეს ნაშრომები თარგმნილია ინგლისურ ენაზე? ყველა ეს უკვე ნამდვილად ფონდში ასე იყო, ჩვენ ახალი არაფერი არ გავეკეთებია. ანუ ეს ნაშრომი თქვათ რა შემოდის? ორ ენაზე. ორ ენაზე შემოდის და თავიდანვე თარგმნილია, არ მხოლოდ რეზიუმე, არამედ. აბსოლუტურად. კი ბატონო. წინააღმდეგ შემთხვევაში მის შეფასება ვერ მოხდა. ეს გასაგებია, რაც შეეხება თქვათ ქართველოლოგიურ დარგებს, ახლა მინდა ამაზეც კითხოთ, იმიტომ რომ ჰუმანიტარულ დარგებს იქ არის ქართველოლოგია, თქვათ არის რუსოლოგია, ხა როგორც ვიცი, ახლა არის გამოცხადებული, თუ არ ვცდები, ერთ-ერთი მიმართულება, მე მგონი ეს და ის გრანტები, რომელიც ლიტერატურის ინსტიტუტმა თავის დროზე მოიპოვა, იქ ორმა თანამშრომლებმა, ეს მაინც არის უფრო ჩვენი ესეთი დახურული თითქოს, ასე წარმომიდგენია მე და ჩვენი რაღაცა ეროვნული რაღაცა მიმართულებები, რომელსაც იკვლევენ ჩვენი მეცნიერები, ხო? მაგრამ აი ის უცხოელი ექსპერტი როგორ შეაფასებს ამას? ძალიან მარტივად, იმიტომ რომ ყველა ეს ითარგმნება ისიც. რა თქმა უნდა, ითარგმნება იმ და შესაბამისად მე შემიძლია გითხრათ, რომ არ არსებობს მეცნიერება,
რომელიც არის ლოკალური და ეთნიკური, ეთნიკურად ჩაკეტილი. მაშინ ის მეცნიერება არ არის. ის არ არის ცოდნა. ცოდნა არის ის, რაც ყველასათვის არის გასაგები და ხელმისაწვდომი. მარტო მაგალითს მოვიყვან. Umberto Eco's estetikis teoria, რომელიც დაიწერა იტალიურ ენაზე, არის estetikis teoria, დაწერილია ჰუმანიტარისა და ფილოსოფოსის მიერ, რომელიც თუ მე არ ვიცი, ასე ვთქვათ, იტალიური, ინგლისურად რო წავიკითხავ, ყველაფერი მესმის. მიუხედავად იმისა, რომ მისი ავტორი და შემქმნელი არის პირობითად მომავალი იტალიელი წარმოშობის. შესაბამისად მეორე საკითხი საქართველოს შემსწავლელი მეცნიერებები არ გულისხმობს ქართველოლოგია გულისხმობს ისტორიას ენასა და ლიტერატურას მხოლოდ გერმანიაში ამ წუთას სამწუხაროდ ჩაშან დაიხურა მაგრამ ამ წუთას არსებობს ერთი მაგრამ ვიდრე შაშანდლამდე არსებობდა ორი ცენტრი ერთი იენის უნივერსიტეტის რომელიც ითვლის 50 წელიწადს ხოლო მეორე ფრანკფურტში რომლის კვალობაზეც თქვა იმისა რომ ქართველების შესახებ არავის არაფერი არ სმენია ტყუილია იგივეა ლუვენის ცენტრი იგივეა სკანდინავიაში შვედეთში ორ უნივერსიტეტში განლაგებული ცენტრი მაგრამ აქვე ვიტყვი რომ პირველი ონლაინ ასე ვთქვათ ენის შესწავლა შესთავაზა არაა საქართველოს უცხოელებს, არამედ ჩვენ იმასა მალმოს უნივერსიტეტმა. შესაბამისად ასევე შემიძლია გითხრათ, რომ არსებობს ესეთი ინსტიტუტი ამერიკის კვლევითი ინსტიტუტი სამხრეთ კავკასიაზე, სადაც გაერთიანებულია დაახლოებით პირველ ასეულში შემავალი 30-მდე სხვადასხვა უნივერსიტეტის ამერიკისა და კანადის, რომლებიც სწავლობენ მთლიანად კავკასიას და მათ შორის საქართველოს. არაფერი რა ვთქვა იმაზე, რომ დიდ ბრიტანეთთან, გერმანიასთან მიმდინარეობს ძალიან სერიოზული ერთობლივი კვლევები კანადასთან, ავსტრალიასთან, რომელიც ეხება არქეოლოგიას. ამიტომ თქვა იმისა, რომ მე ვფლობ რაღაც ექსკლუზიურ ცოდნას, ცოდნა ექსკლუზიური არ არის. შეიძლება იყოს, რა გითხრათ, ესე იგი, თილისმა ჯადო, მაგრამ ცოდნა ექსკლუზიური არ არსებობს. თუმცა, ერთ საკითხია მან, რომელსაც ხაზგასმით მინდა მეოთითო. ჩვენ რო დაგვეტოვებინა საქართველოს შემსწავლელი მეცნიერებები, მხოლოდ და მხოლოდ საერთო კონკურსების ანაბარად, ასეთ შემთხვევაში ჩვენ დავარღვევდით, ძალიან ცუდად გამომდის ეს, მაგრამ ეს ჩემი პირადი პოზიციაც არის და არავინ არ შეწინააღმდეგები ამ პოზიციას, არც ქართველი და არც უცხოელი და მე მინდა მოგახსენოთ ამ საერთაშორისო სამეთვალყურეო საბჭოზე, ჩვენ ვთქვით ესეთი რაღაცა. ისე როგორც შვედეთი თავისი პარლამენტის ყოველწლიურ სხდომას იწყებს იმით, რომ განეხილავს რა უნდა გაიღოს შვედური ენის განვითარებისათვის და შვედური ინსტიტუტის განვითარებისათვის. ასევე ჩვენ ვთქვით, რომ საქართველოს შესახებ მეცნიერება სხვა არც ერთი ქვეყანა პრიორიტეტად არ ჩანდებს. პროგრამული ბიუჯეტის და აქვე მინდა ვთქვა, რომ რუსთაველის ფონდის პროგრამა ადმინისტრაციული ბიუჯეტი მთელი ბიუჯეტის 4.56%-ია. ყველა სხვა შემთხვევაში და OECD-ის კრიტერიუმებით ჩვენ შეგვიძლია ავიდეთ 8-9%-ზე, მაგრამ მუშაობთ აბსოლუტურ მინიმუმზე. და დარჩენილი 96%-ის 10% პროგრამული ბიუჯეტის მთლიანად არის გადადებული საქართველოს შემსწავლელი მეცნიერებებისათვის. ანუ მე მინდა ამაზე კითხოთ კიდე უფრო დაწვრილებით, რომ ხა დრო არის რომ გამოვაცხადო ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრები 240-51-92 ან 240-92-92. მეგობრებო, დღეს ჩვენი სტუმარი გახლავთ ქალბატონი მარინე ჩიტაშვილი. Ну да გვავიწყდება რომ მოსავლენი მეტი ნაწილი ღარიბნი არიან. Ну თუ მართლა ისე უღონონი ვართ რომ თითო გროშის მიწვენა არ შეგვეძლოს. თუ ისე გულგრილები ვართ. უმადლონი რომ გული ხელს იკავებს და დაუდევრობა მადლის სურვილსა. ილია ჭავჭავაძე.
Kabaton Marne, Etkem Zanet, Sakartolo, Shemstavleli, Metzner, Congratulat, Rashin Arsi Services to Shell. Sakartolo, Shemstavleli, Metzner, baby. Is there a concourse? Is there a special program? Shemilakit Kratron, Rodusatoriatas, Totmet, also got it, Colopara, Gemazaro, Yenis University, Apirip, Samista, Hurwas, Das Shemdek, the Sakartolo, Rogot, Tamuki, the Belikanat Gas, Evro Integratis, Kazaze. Memkondes how Barry Chancel Chitan, Eurocap, she the Benilux is Cognacic, but not a Sabana Zestan, the Joe Picro Detro, Luvenis University Tanerta, Chilbaco Picra in Mazaro, Radgan, Ienis University, Hureba, the Luvens Acus, Sali and Didi Traditia, Cabucatabina, Ravata, Toblivi, Mazutcat project, projecti programma. No, as it came to Havashi Amusterum, Tatis Drushika Guichima, Ta Paralelret, David Kemozeba, Spadaspa University, Abis, Ardomalo, Chemizirita de Mizani, Opilico University, Romosatak, Soplia Sahel. Imdara Sakartvelos Katana, the Euro Integratsiis Gzazedat, Gomagulis Kos, Cheni Kulturis Gatana, Superveles Kovlisada, Im Tsodnis Dagrovili Saganzuris, Armo Meriteba, Des Dagrovili Saganzuri Artsmet, Artsnakrev, Zalen Shur Sarari Akedan, Mataria Lurisahitats, Megulis Helnatserta Institutes, Ro Sademe Opiliko Baza. Cire de Mainz. Da, no, šorst aslo ariko sajiro, es aris Oxfordis Universiteti, Wardrobe bis kolekcija, romelcinahe babodlis bibliotekaši. Da, rogurc šašan, baton zazabaši zestane ertat mec kakluditik časuli, rogurc ik kvithres, Troam, then when we know how to call a purse, the we know how to gather a corvass, it's a little bit. Had the SR have a wardrobe of his collections and a bit for a gazeps. Magramalba took a drawer, Rom Shakeness, Carcavo, Lishina, Arsimi, etc. Samas, that's really at Rogorgit, Champis. Შემძრელი იყო ის რომ მათ დაგვახედრეს ამ კოლექციის მცირედი გამოფენა და ამ გამოფენაში ის კი არ იყო ჩემთვის მაგალითად თავი რომ პალიმსესტი იდევს იქ ორდროპის კოლექციაში 94-ია საქართველოში 10000-ია არამედ ჩემთვის ყველაზე უფრო ესეთი იყო აი ეხლაც ვერ ვაყალიბებ კარგად რომ ესეს დავინახე მე-20 საუკუნის დასაწყისში ქართველ ქალების მიერ მიწერილი წერილი პარლამენტს ინგლისის პარლამენტს აგრომის შესახებ და რუსი ჯარისკაცების ქცევის შესახებ როგორ იქცეოდნენ ისინი ანუ მთელი სოციალური ფრაგმენტი დევს იქ პირდაპირ და მეორე რაც მთავარია ვნახე Versalis კონფერენციაზე გაგზავნილი დამოუკიდებლობის დეკლარაცია, რომელიც იწყება პირდაპირ საზღვრების შემოხაზვით ფრანგულ ენაზე. Ну ай რა გითხრათ, ეს იყო სრულიად წარმოუდგენელი და ეს იყო ფაქტობრივად ის სოციალური ისტორია, რომელიც ინახება უორდროპების კოლექციაში და რომელსაც რეალურად არ დამჯდარან არ უმუშავიათ ქართველი მეცნიერები და ასე შემდეგ. Ამიტომ მე დამხვდა, ეს მე არ გამიკეთებია, მე დამხვდა ესეთი რაღაცა ჩვენს ბიუჯეტში, უკვე 2015 წლის ბიუჯეტში, როცა მივედი, რომ ეს იყო უცხოეთში შეარსებული ცენტრების მხარდაჭერა ან შექმნა, რომელიც საქართველოს შესწავლით იქნებოდა დაინტერესებული. Კარგი გაგრძელება ყოფა თქვენი ზანეთ. Და შესაბამისად, ოქსფორდის უნივერსიტეტთან მოლაპარაკებების კვალობაზე 2015 წლის სექტემბრიდან განახორციელეთ ეს შექმნა საქართველოს შემსწავლელი პროგრამა. Interdisciplinary სკოლის ფარგლებში, რომელიც მუშაობს სამხრეთ კავკასიას, ფარავს მთელ მსოფლიოს და ჩვენგან წასული პოსტდოკებს უხდით ჩვენ ფულს და პარალელურად უხდით ფულს ოქსფორდის უნივერსიტეტს, ანუ ამ ცენტრს უჭერთ ხარს, იმისათვის რომ მათ ჰქონდეთ საოფისე ადგილი, ყავდეთ მენტორი, მათთვის ღია ყველა კარი, მათ შეუძლიათ შევიდნენ ყველა სემინარზე, ყველა ლექციაზე და ასე შემდეგ. შეუძლიათ სულ თავისუფლად ის მათ აქვთ university card, ანუ რომელთაც აქვთ სრული ხელმისაწვდომობა. პირველი ორი გრანტიორი წავიდა და წელსაც ჰქონდა ეს კონკურსი გამოცხადებული, წავა ორი გრანტიორი და ლაპარაკი გვაქვს 2000
ამაზე მოგახსენოთ, მე ბიუჯეტი რაც დამტკიცდება, ლაპარაკი გვაქვს იმაზე, რომ რაოდენობა გაიზარდოს, გახდეს 3 და აქედან 1 იყოს მიზნობრივად ზუსტად უორდროპების კოლექციაზე მომუშავე კვლევარი. ძალიან საინტერესო, იმდენად მნიშვნელოვანია ეს პროექტები და ზოგადად ეს მიმართულებები და ეს აი თქვენ რაც გვიამბეთ თუნდაც იმდენად საინტერესოა და ნაკლებად ცნობილია. ჩემი აზრით მე დავგეგმოთ ალბათ მეორე გადაცემაში აკადემიურ სივრცეში ესე თემებად დავყოთ. ალბათ და ჩვენს მენელებს ვაუწყოთ თუ რა ხდება და უშოთ იქ არის წარმატებული პროექტები კიდევ თქვენს ფონდში ბევრი ძალიან საინტერესო ასევე ფუნდამენტურ მეცნიერებებში საინტერესო გრანტები, თუმცა ახლა მაინც მინდა რომ დაუბრუნდეთ ექსპერტების თემას, ჩვენ გადავაკვირდოთნა. საბოლოო ჯამში ჩამოყალიბდა როგორ თქვენ რაღაც ორგანიზაციას დავკავშირდით, რომ დავასრულოთ ამ თემას. კი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და განსაკუთრებით ახლა. ახლა განსაკუთრებით მიმდინარეობს კონკურსები. ეს დევს მართალია ჩვენს ვებგვერდზე, მაგრამ დიდი მადლობა რომ აძლევთ ამის საშუალებას. ერთ სიტყვით, სამთავრობო საბჭო, უბრუნდები სამთავრობო საბჭო, სამთავრობო საბჭომ გითხრა, რომ თქვენ საერთაშორისო სამთავრობო საბჭო, სანამ გადავალ ორიოდე სიტყვას ვიტყვი, მაშინ ამ საბჭოზე. იქ გაინტერესებს ვინ არის. საერთაშორისო სამთავრობო საბჭო შეიქმნა ეგრეთ წოდებული დიდი ბრიტანეთისა და თანამეგობრობის ფონდების პრინციპით, რადგან ჩვენ სტრუქტურულად ვართ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ნაწილი, ანუ ამ სისტემას ვე კუთნით, ასეთ შემთხვევაში იქაც ზუსტად ესეთი განაწილებებია, ვინც არის და რა სისტემასაც ეკუთნი და ვინც გაძლევს ფულს, ისიც უნდა იყოს მაკონტროლებელი და პოლიტიკის განსაზღვრელ ორგანოში. შესაბამისად, ჩვენ სამთავრობო საბჭოში არის განათლების მინისტრი და მისი მოადგილე, კურატორი, ოღონდ ეს არ არის სახელობით ადამიანებზე, ეს არის თანამდებობრივად ვინც იქნება. ეს არის მთავრობასთან გვაქვს ჩვენ თელრი კონკურსების დებულებებს ამტკიცებს მთავრობა და ეს არის მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი, ესეც თანამდებობრივი გახლავთ. და ეს არის ბიზნესის წარმომადგენელი, რომელიც შეიძლება მოგვეხმაროს, დიდი იმედი გვაქვს იმაში, რომ დამატებით დაფინანსება, ვინმე შეიძლება დააფინანსოს. აი მაგალითად, გაიგეთ რომ უორდროპების კოლექციის შემსავალ მეცნიერს ვაპირებთ რომ გავაგზავნოთ, რომელმე ბანკმა შეიძლება მისცეს იმას სტიპენდია. და თანადაფინანსება გამოვა თუ თუმცა არა მთლიანად შეუძლია თანადაფინანსებითაც თუ მოგვეხმარება, ანუ მე ჩვენ კი არ გვეხმარება, სახელმწიფოს ეხმარება. ნებრივია და და მეცნიერს კონკრეტულად ეხმარება ზოგადად. ქართველოლოგიაში ჩვენ ერთმნიშვნელოვნად შევთანხმდით, რომ უნდა ყავდეს წარმომადგენელი ის, ვისაც ვეუბნებით, რომ აი თქვენ ფარავთ ინტერდისციპლინურად ყველას და ყველაზე ასეთ შემთხვევაში ჩვენ საბჭოში არის პროფესორი მზეკალა შანიძე, ის ჩვენი საერთაშორისო სამთავრობო საბჭოს წევრია. ამით მთავრდება ქართველების მონაწილეობა სამთავრობო საბჭოში და იწყება უცხოელების მონაწილეობა, ანუ პარიტეტი 10 კაცია, 11 კაცზე მეტი ვერ იქნება. ესენი არიან როჯერ ქაშმორი, დიდი ბრიტანეთის ატომური სააგენტოს პრეზიდენტი, ვინც ცერნის ყოფილი კვლევითი ცერნის დირექტორი კვლევებში, რომელიც ის იყო 4 წლის განმავლობაში. ეს გახლავთ მარტ საარმა, რომელიც ამ წუთას არის ბიოტექნოლოგიებისა და ბიოტექნოლოგიების ინსტიტუტის დირექტორი ჰელსინკში, ჰელსინკის უნივერსიტეტის და პარალელურად გახლავთ ევროპის კვლევითი საბჭოს ვიცე-პრეზიდენტი. ეს არის მელიტა კოვაჩევიჩი, რომელიც იყო ზაგრების უნივერსიტეტის ვიცე-რექტორი და არის ევროპის უნივერსიტეტთა ასოციაციის სადოქტორო სწავლების თავმჯდომარე. ეს გახლავთ ნილ მაკფარლეინი, რომელიც არის ოქსფორდის უნივერსიტეტის პროფესორი სოციალურ პოლიტიკაში და საერთაშორისო ურთიერთობებში და მისი მთელი 30 წელი ეძღვნება ყოფილი სოვეტოლოგი, რომელიც მერე გადმოვიდა სამხრეთ კავკასიაზე. და ეს გახლავთ ბატონის ალკოკაია, შვედეთი, ლუნდის უნივერსიტეტის პროფესორი და შვედეთის სპეციალური პროგრამის ხელმძღვანელი. ანუ ფაქტობრივად ერთის მხრივ ჩვენ გვყავს, მოდით ესე ვთქვათ, ადმინისტრაცია, დამფინანსებლები და
მთავრობა და პოლიტიკა განათლების სამინისტროსი აკონტროლებს ამას, ხოლო მეორე მხრივ ყავს მეცნიერები, რომლებმაც ჩემზე უკეთესად ნამდვილად იციან, როგორ შეიძლება ავაწყოთ ფონდი, იმიტომ რომ თითოეულ მათგანს ასეთი გამოცდილება ძალიან დიდი აქვს, ხოლო რაც შეეხება მას, ეს თქვენი დიდი დამსახურება მგონია, რაც შეეხება აი ეს ფორმა მოძებნეთ, მაინც ხა საკმაოდ რთული იყო. კი, რთული იყო, მაგრამ მოდი ესე ვთქვათ, გაკეთებადია და შეძლებადია თუ ადამიანს აქვს სამის სურვილი. შესაძლებელი ამის გაკეთება. ეხლა ამ საბჭომ, რომელსაც უკვე ვილაპარაკ, გვითხრა, რომ მეგობრებო, თქვენ გჭირდება, თქვენ ვერ გაფრინდებით ესე მაპატიეთ ეს უტრირებისათვის. თქვენ გჭირდებათ, რომ შექმნათ ეროვნული ექსპერტთა ბაზა. და ამერონულ ექსპერტთა ბაზაში თქვენ გჭირდებათ კონდეთ გაზომვად კრიტერიუმებზე დაყრდნობით და სხვადასხვა დისციპლინებზე მიბმით სერიოზული რაოდენობა ხალხის, რომლის კვალობაზე და თქვენ მერე განახორციელებთ შეფასებებს. ამიტომ აიღეთ ეს თქვენი ძველი ბაზა, რომელიც ითვლის ამდენ ადამიანს, დაიწყეთ თავიდან დაკავშირება ამათთან და დაადასტურებინეთ, რომ მათ უნდათ თუ არა მონაწილეობა მიიღონ, და მეორე მხრივ შეკრიბეთ თქვენი მეცნიერები დარგების მიხედვით, მაგალითად ზუსტი და საბუნებისმეტყველო მეცნიერებები, და უთხარით, რომ აბა ეხლა მითხარით იმას, ვისაც თქვენ მე ექსპერტად დაგინიშნავთ, მინიმუმ რა უნდა ჰქონდეს სამეცნიერო პროდუქტულობის თვალსაზრისით. რას ნიშნავს ეს? რა H ინდექსი უნდა ჰქონდეს, რამდენი ციტირება უნდა იყოს, იმპაქტი რამდენი უნდა იყოს და ასე შემდეგ. ანუ რა წონისა უნდა იყოს? რა წონისა უნდა იყოს მეცნიერი და რატომ იცით, რომ ახლა არის უცხოელ ექსპერტზე საუბარი? უცხოელ ექსპერტზედაც და ადგილობრივზედაც. ადგილობრივზედაც, უცხოელზედაც, იმიტომ რომ ეხლა მაგალითად თუ კი პირობითად ინჟინერიისა და ტექნოლოგიის გარკვეულ დარგებში მე სკოპუსში მოძიებული H ინდექსი 3-იც კი მაკმაყოფილებს, ბოდიშს ვეხდე, მაგრამ როდესაც მე აქ მყავს 10 მეცნიერი ფიზიკაში, რომლის H ინდექსი 28, მე იმას ექსპერტად 3 ინდექსის მქონეს უკვე ვეღარ დავნიშნა. აბსოლუტურად გამორიცხულია. აქედან გამომდინარე, ჩვენ რომ დავიბარეთ მათემატიკოსები, ფიზიკოსები, ბიოლოგები და ასე შემდეგ, ძალიან კარგები ყავს, უნდა გითხრათ. კი, ნამდვილად ძალიან კარგები ყავს. ჩვენ მათ მივეცით, რომ თუ შეიმუშავეთ, თუ შეიძლება შეიმუშავეთ კრიტერიუმები, რომლის კვალობაზედაც თქვენ X ადამიანს აღიარებთ ექსპერტად, რა უნდა ქონდეს იმას მონაცემი? კი, ამ კრიტერიუმებს აკმაყოფილებს. კი, რა უნდა ქონდეს ეს მონაცემი და დანარჩენებს ჩვენ მოგიძიებთ ახლა ამ ექსპერტებს. ანუ პარალელურად დავიწყეთ ჩვენი ექსპერტების მოძიება. და საბჭომ ამისათვის, რომ ეს დავასრულოთ და კონდეს უკვე ჩვენი ბაზა, რომელსაც არავის არ მოგცა 3 წელი. ანუ 2018 წელს გვექნება ჩვენი ბაზა. ეროვნულ საქართველოს ექნება თავისი ბაზა. რას ვაკეთებთ 3 წლის განმავლობაში? ახლა ყველა კონკურს ხომ არ გავაჩერებთ? არაბუნებრივია. ხო, და შესაბამისად საერთაშორისო სამეთვალყურეო საბჭოს რეკომენდაციით ეს ხდება ყველაფერი 2015 წლის ივლისში. ჩვენ დაგვევალა მოგვეძია ორგანიზაციები, კვლევითი პროექტების შემფასებელი ორგანიზაციები, რომლებიც პირდაპირი შესყიდვის გზით განახორციელებდნენ ამას. ანუ ჩვენ უკვე ფონდი, რომელიმე უცხოელ ექსპერტს კი არ უგზავნით. ჩვენ კონკრეტულად ორგანიზაციას, ჩვენ ვქირაობთ ორგანიზაციას, ორგანიზაციასთან გაფორმებული გვაქვს ხელშეკრულება და ეს ორგანიზაცია იღებს ჩვენგან პროექტებს, აგზავნის მინიმუმ 3 ექსპერტთან და უკან გვიბრუნებს მათ მიერ შეფასებულ პროექტებს. რანჟირება და ასე შემდეგ, მე უკვე ამ ქულების მიხედვით. რა ორგანიზაციები ახლა ესენი ალბათ ეს ქნებავდათ გეკითხა. ხო, ესეც მინდოდა, მაგრამ თუ თქვათ რამდენად ენდობიან ეს ჩვენი მეცნიერები ექსპერტები, ესეც არის ალბათ რთული. იცით რა შეესაბამოთ, ესე ვთქვათ, საქართველო ძალიან უცნაური ქვეყანაა. იმ თვალსაზრისით, რომ მარტივ მაგალითს მოვიდან, რუსთაველის ფონდის მიმართ ჯერჯერობით და ძალიან ეჭვმეპარება, სანამ ჩვენ არ გადავალთ დაახლოებით 50% შემოსული პროექტების დაფინანსება, ისე როგორც შვეიცარიის ფონდია, გაუთავებლივ იქნება უკმაყოფილება, რაც არ უნდა გავაკეთოთ. აი, დოქტორანტურაში მაძიებლებისთვის არის ცოტა
გავგებარი რაღაც მე მინდა მე ერთი გადაცემა ამასაც დაუთმოთ ეხა კონკურსიც გამოცხადდა კონკურსი გამოცხადებული აი გავგებარი არის ბევრი რამე ხო ცოტა პრეტენზიები ჩემთანაც გამოუთქვამ და ამენად გამოთქვამ პრეტენზიები მეც მაქვს პრეტენზია ნუ გასათვალისწინებელია არა უკაცრავად ერთი წუთ მეც მაქვს პრეტენზია იმიტომ რომ დახარჯული არის ახლა უკვე დაახლოებით 4 მილიონი და ის რაც არის წარმატების ხარისხი არ აცილებია 7%. და რისი ბრალია თქვენი? ეს არის იმის ბრალი, რომ დოქტორანტები ამ მიღებულ გრანტს იყენებენ სწავლების გადასახადად და ისინი დროს არ უთმობენ სამეცნიერო მუშაობას. აი ეს არის მონიტორინგის გამკაცრება ჭირდება. არა, მონიტორინგის გამკაცრება ჩვენთან მონიტორინგის თვალსაზრისით მათ მოაქვს მთელი დოკუმენტაცია, როგორ შესრულებული. ეს არ არის ფიქტიური, ამისი იმანო დაიცვას, იმანო გამოაქვეყნოს და ასე შემდეგ, ამაზე ყურადღება უნდა მიაქციოს მისმა ხელმძღვანელმა, მისმა უნივერსიტეტმა. არც ერთ უნივერსიტეტში არ არსებობს ეგრეთ წოდებული graduate school-ები, ანუ სამაგისტრო და სადოქტორო სკოლები და შემიძლია გითხრათ ამას უკვე როგორც უნივერსიტეტის პროფესორი ვამბობ, თუ კი არსებობს ასე ვთქვათ დაჩაგრულთა კლასი ემაში რა ქვია უნივერსიტეტში ესენი არიან დოქტორანტები. აი ზუსტად ეს მითხოთა მეც მეთქვენ კონსმენია მიშეს. არა, მაგრამ ეს ფონდთან კავშირში არ არის. ეს არის არა, მე არ ვამბობ რომ ფონდთან კავშირში კონტენტი პირიქით აცხადებს რაღაც. ფაქტობრივად ჩვენ მათ ვაძლევთ საშუალებას. მე ჩემს დოქტორანტებზე ვიტყვი. სხვებზე არა მაქვს ლაპარაკი. 2010 წელს გამოვაცხადე სადოქტორო პრო. ეხა უკვე როგორც პროფესორი ვლაპარაკობ. 2010 წელს გამოვაცხადე სადოქტორო პროგრამა, ჩაირიცხა 10 ადამიანი. ამ 10 ადამიანიდან მადლობა ღმერთს უკვე 4 მიიყვანა ბოლომდე, აქედან 2 უკვე დაიცვა და 2-ც ახლა ჩქარა დაიცავს, მაგრამ 6-მა ადამიანმა იმის გამო, რომ ისინი არიან ახალგაზრდა ჯანსაღი, ლამაზები, ჭკვიანები და ასე შემდეგ, და სრულიად ბუნებრივია მათ ჭირდებათ შემოსავალი, დაიწყო სხვადასხვა ადგილებში მუშაობა. და შესაბამისად მათ დრო აღარ აქვთ რომ სადოქტორო დაასრულონ, კი რა, იმუშაონ ელემენტალურად. და აი ამ შემთხვევაში რა ხდება? ასეთ შემთხვევაში უბრალოდ ეს ამ ჯგუფიდან ეს ხალხი პატიოსანია და მათ არ შემოუტანიათ განაცხადი სტიპენდიის მოსაპოვებლად, იმიტომ რომ სტიპენდია ყოველ შემთხვევაში პირველ ჯერზე იყო 6 თვის განმავლობაში, ეხლა არის 6 სემესტრის განმავლობაში. აი მე რა საინტერესოა ყველა ეს თემა, ხა ჩემთვისაც და ალბათ ჩემს მენეჯერებისთვის. ვარ მე გულიწყებრო 3 წუთი დაგჭირო. არა, რა დამკავა. მაშინ შეიძლება დაუბრუნდები, აი მე ზუსტად მინდა ექსპერტების დასრულება ზუსტად. მე თვითონ ეს ხა მიმდინარე კონკურსებია და ძალიან ბევრ საინტერესოა ალბათ. შესაბამისად ჩვენ მოვძებნეთ ორი ორგანიზაცია, მოვძებნეთ ბევრი ორგანიზაცია, მაგრამ ძალიან ბევრმა ორგანიზაციამ ამაზე მაღალი ფასი გთხოვა. რომლის გადახდათ ჩვენ არ შეგვიძლია და ეს არის ძირითადად ევროპული ორგანიზაციები, მაგალითად ევროპის სამეცნიერო ფონდი, რომელიც ასეთ რამეში მოგვეხმარებოდა, ძალიან ბევრმა ორგანიზაციამ უარიკვითრა. ყავს ორი ორგანიზაცია, ეს არის CRDF Global, რომელიც არის ამერიკის სამეცნიერო ფონდის შვილობილი ორგანიზაცია, რომელიც ამერიკის უნივერსიტეტებისათვის და ამერიკული სამეცნიერო წრისათვის გარდა სამედიცინო დარგისა სფეროსი, იმიტომ რომ იმას National Health Institute აკეთებს, ახორციელებს შეფასებას. ანუ თუ ამერიკის ეროვნულ სამეცნიერო ფონდს NSF-ს აკმაყოფილებს ამ ორგანიზაციის შეფასება, მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩემთვის ეს იქნება უბრალოდ განაცხადი იმისა, რომ ადამიანები არ ენდობიან იმას, ვისაც ენდობა ამერიკის ეროვნული სამეცნიერო ფონდი. ეს მათი უფლებაა, მე არ ვერევი ამაში. ხოლო მეორე ORAU არის შექმნილი სპეციალურად მსოფლიო ბანკის პროექტის ფარგლებში ორგანიზაცია, ამას ქვია Oak Ridge-ის უნივერსიტეტების ასოციაცია, რომელშიც გაერთიანებულია მხოლოდ უნივერსიტეტების რაოდენობის მხრიდან ასოცი უნივერსიტეტი, საუკეთესო ასოცი უნივერსიტეტი შეერთებულ შტატებში და ის სერვისს უკეთებს სახელმწიფო დეპარტამენტს, პენტაგონს, ნასას და ასე შემდეგ. ორგანიზაციების ჩამნათვალე მათ სულწოვნა არის მისი ძალიან დიდი. ამ ორ ორგანიზაციაზე უფრო მეტი წონის ორგანიზაცია ამ ფასად ჩვენ ვერ მოვძებნეთ და შემიძლია გითხრათ, რომ არც ESF-ი, ანუ ევროპის სამეცნიერო ფონდი,
არ არის მათზე უფრო დიდი წონიანი ორგანიზაცია. Ну, მე სადღაც CRDF-ის დონე. ორაო არის ძალიან დიდი ორგანიზაცია. Ну, ორაო ითხოვდა ძალიან ბევრ თანხას. ეს თან, ну, როგორ ვთქვათ, ვაჭრობის თემაა და ასე შემდეგ. Ано ჩვენ დავიქირავეთ ორი ორგანიზაცია, რომლებიც აპასებენ ექსპერტებს. დიახ და იქ ისინი ის ექსპერტები შეაფასებენ კონკურსანტების ნამუშევრებს. სამწუხაროდ უნდა დავასრულოთ გადაცემა მეგობრებო შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის გენერალური დირექტორი ქალბატონი მარინა ჩიტაშვილი იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. დიდი მადლობა მას მობრძანებისთვის. მე ჟურნალისტი ნინა ცკიშვილი ხალამდე გემშვიდობებით. კარგად. ისევ განათლების საკითხებზე.